ნიჭიერის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo G. პროექტის ყველა ვიდეო იხილეთ MyVideo-ზე. სცენაზე გამოსასვლელად მომღერალი ბესიკი ემზადება. ხონის რაიონიდან. მოგესალმები. გამარჯობათ. სალამი, რა ქვია შენ? ბესიკი გიორღიელიძე, 20 წლის, ხონის რაიონის სოფელი ძეძილეთი. ო? შენ გენაცვალე, შენ გენაცვალე, შენ გენაცვალე. რა უნდა ქნა ბესიკი? მე შემოგთავაზებთ სიმღერას დარიდური რუსულად. რა? დარიდური რუსულად? კაი, მიდი აბა. ჯებატი სუფროსალასა გემრაზრაშას ლოვასისა იკაცი პილინიო ცანიკოი იმაჟარი შემჩიმპოი იკაცი პილინიო ცანიკოი იმაჟარი შემჩიმპოი ზე იგრაის ილაიგურა მორესონზე იკვაჭგარა მუკიგძე პალმი მაგრუზია ეტა გრუზია მუკიგძე პალმი ლუკა გვარამია გაგიჟდა. გადალეჭა, დალეჭა ეკავრობა. დედა? დედა რა? დედა რა იყო ეს? ეხლა სერიოზულად უნდა გავარკვიო. შენ ეხა შაყირობ მაქედან თუ გონია რომ მღერი? არა. არა, არ შაყირობს, კაცო, რუსულად მღერის დარიდურის, ნუ. აბა მღერი. კაი, აბა სულიკო იმღერე აკაპელა. სულიკო. საყვარლის საფლავს ვეცებ. საყვარლის საფლავს ვეცებდი. კარგი, გიორგი, აღარ გინდა. ბესიკი! სიმღერით რომ კარგად მღერით მივხვდით, მაგრამ რატომ გაგიჩნდა იდეა, რომ ეს დარიდურის ლექსი პუშკინისა და ლერმონტოვის უკვდავ ენაზე გადაგეთარგმნა? აი რამ მოგვცა ეს სტიმული გამაგება? არა, უცხოური სიმღერა, ესე მეტი დარიდურია უცხოური? დარია, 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 დარია. დურია, დარია, დურია. არა, უცხოური ახლა. არა, უცხოური ხო გახდა. მისტიფიკაცია, გასაგებია. შენ ახლა ეხა ჩამოხვედი ხო ძეძულეთიდან? ძეძილეთი, ძეძილეთი, ხონის რაიონი. არ დააგვიანო მარშრუტკაზე გაიქეცი, გირჩევნია. კარგი. კარგად, კარგად. ვერც რუსულმა დარიდურიმ და ვერც ქართულმა სულიკომ ჟიურიზე შთაბეჭდილება ვერ მოახდინა. და რა იყო ეს? დედა. დარიდური, დარიდური, დარიდურია. ეტა გრუზია.